სკოლის დირექტორი, როგორც 21 საუკუნის მენეჯერი, ამიზნის მისაღწევად სპეციალური პროგრამა ლიდერობის აკადემიის ტრენინგი შემუშავდა. სამ წელზე გათვლილი პროექტი ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და საბოლოოდ ქვეყნის 2085-ვე დირექტორი გადამზადდება. კურსის მიზანია, რომ სწავლების დასრულების შემდეგ დირექტორებმა სკოლა გაცილებით ეფექტიანად მართონ და მოსწავლეზე ორიენტირებული სასწავლო გარემო შექმნან. როგორ ასწავლიან სკოლის დირექტორებს თანამედროვე გამოწვევებთან გამკლავებას და როგორია 21 საუკუნის მოსწავლეების მოთხოვნა? ნახეთ გენო სიყმაშვილისა და ვახო ლეკიაშვილის რეპორტაჟი. როგორ შეიძლება გამოვარკვიოთ ჩვენ როგორი რომ ეს ბავში კონკრეტულად რომელიღაცა ბავში არის? სკოლის დირექტორი ლელა ჭინჭარაული ამწუთებში ლიდერობის აკადემიის გადამზადების კურს გადის. ის ახლა პრეზენტაციას ბულინგის, ანუ მოსწავლეზე სხვა მოსწავლეების მხრიდან შესაძლო ძალადობის აღმოსაფხვრელად პრევენციის ხერხებს განიხილავს. 55 წლის დირექტორს მრავალწლიანი საგანმანათლებლო გამოცდილება აქვს. ამასთან ის არასამთავრობო სექტორშიც მოღვაწეობდა, თუმცა ბოლო წლებია სამუშაოდ თბილისი ახალ ქალაქში წავიდა. როგორც თავად ამბობს, მისი რეგიონში სამუშაოდ წასვლის მთავარი მიზეზი ქართულენოვანი სკოლის გადარჩენა იყო, რომელსაც მოსწავლეთა სიმცირის გამო რუსულ სკოლას უერთებდნენ. თუმცა ეს არ დაუშვა და ახლა თავად არის ამ სკოლის დირექტორი. დიდი გამოცდილების მიუხედავად კვლავ ენთუზიაზმით ცდილობს ახალი უნარების ათვისებას, რათა 21 საუკუნის მოსწავლეების მოთხოვნებს უპასუხოს. ამასთან მიიჩნევს, რომ ლიდერობის კურსები პირველ რიგში დირექტორებისთვისაა მნიშვნელოვანი. ახალისებს მოსწავლეებთან ურთიერთობას და ასწავლის, რომ ეს სწავლება უნდა იყოს მოსწავლეზე ორიენტირებული და არა საკუთარ თავზე. ანუ აი რაღაცნაირად პიროვნებიდან გამიჯნავს, ეგოისტურ, ამბიციურ მესგან გამიჯნავს და მოსწავლეზე გადააქვს ყურადღება. ეს არის გარკვეულწილად დავიწყებული აღმზრდელობით კონტექსტში მოსწავლის გააზრება. ლელა ჭინჭარაულის მსგავსად ლიდერთა აკადემიის გადამზადებას კიდევ 1850-მდე სკოლის დირექტორი სექტემბრამდე გაივლის. პროექტი სამწლიანია და ყველა საჯარო სკოლის ლიდერს გადაამზადებს. ტრენინგებს კი მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროექტის ფარგლებში მომზადებული კადრები ხელმძღვანელობენ. თბილისის პარალელურად დირექტორების გადამზადება რეგიონებში, წყალტუბოსა და თელავშიც მიმდინარეობს. სკოლის დირექტორს, 21 საუკუნის სკოლის დირექტორს ძალიან ბევრი რამ მოეთხოვება, ის უნდა იყოს არა მარტო მენეჯერი, რომელმაც მოცემული წლის პრობლემები უნდა მოაგვაროს, არამედ ის უნდა იყოს ლიდერი, რომელმაც უნდა განსაზღვროს სკოლის მომავალი, ხვალინდელი, ზეგინდელი დღე. განათლების სისტემა ფიქრობს, რომ აი ეს ტრენინგები გააძლიერებს ტემის საგნების მიმართულებით სწავლას, რომელიც მოსწავლეს ჩამოუყალიბებს კრეატიულ აზროვნებას, პროექტებით სწავლას ისწავლიან მოსწავლეები და ისწავლიან როგორ აღიქვან თავი სამყაროს სრულფასოვან წევრად. დირექტორების გადამზადების გარდა სამწლიანი პროექტი მე-12 კლასების ზუსტი და საბუნებისმეტყველო საგნების, ასევე ინგლისურისა და გეოგრაფიის ყველა მოქმედი საერთო ჯამში 20000-მდე მასწავლებლის გადამზადებასაც ითვალისწინებს. პროექტს განათლების სამინისტრო ახორციელებს, თუმცა მას ფინანსურ მხარდაჭერას ათასწლეულის გამოწვევის კორპორაცია უწევს. 14 მილიონი ამერიკული დოლარი გამოიყოფა მომავალი წლების განმავლობაში იმისათვის, რომ ყველა საჯარო სკოლის მასწავლებელ საბუნებისმეტყველო საგნების, მათემატიკის, ფიზიკის, ქიმიის, გეოგრაფიის და ინგლისური ენის მიეცეს საშუალება მონაწილეობა მიიღოს პროფესიული განვითარების კურსებში, ტრენინგებში. ჩვენი მოდულები, რომლებმაც პილოტირება წინა თვეს გაიარეს, ზუსტად აწყობილია ისე, რომ შეიცავს ძალიან ბევრ кейсებს. არის განხილვები მაგალითების. ჩვენ რასაც ვასწავლით მას და რასაც ვეხმარებით, რომ გაიაზრონ, არის ის, რომ თავარია დაისახო პრიორიტეტი იმ კონტექსტში, სადაც შენ იმყოფები. დირექტორი უნდა იყოს მოტივატორი. ეს განათლების მინისტრის ხედვაა. ალექსანდრე ჯეჯელოვა მიიჩნევს, რომ წლების წინანდელი მენეჯმენტი ავტორიტარული იყო. თანამედროვე მენეჯერს კი იდეების მოფიქრება და განხორციელება უნდა შეეძლოს. თავარი ახლა არის, რომ ჩვენ მოახერხოთ, რომ დირექტორი იყოს მოტივატორი მასწავლებლების ერთი მხრივ, მეორე მხრივ იყოს სერვის პროვაიდერი მშობლებისთვის. ესე არ არის, მოგეხსენებათ, რომ ძველ მენეჯმენტში დირექტორი უფროსი იყო, რომელიც თავის კაბინეტში მკაცრი სახით ძის. დღეს დირექტორი არის ადამიანი, რომელიც უგვარებს პრობლემებს მშობლებს, მოსწავლეს და ასე შემდეგ და მასწავლებელსაც ემსახურება. ლიდერთა აკადემიის ტრეინინგების პირველი ეტაპი სკოლის დირექტორებისთვის სექტემბერში დასრულდება. თუმცა სამწლიანი პროგრამა კვარტალურ შეხვედრებსაც ითვალისწინებს. სწორედ ამ შეხვედრებზე უნდა გაუზიარონ საჯარო სკოლის ლიდერებმა ერთმანეთს ტრენინგზე ნასწავლის პრაქტიკაში გამოყენების შედეგები.